აი ხალხო, ეს არის ეგრეთ წოდებული როფის წყალი. აი იქ ჩემ ბავშვობაში ეს ხე რო ჩანს ეხლა, იყო როფი. ამ როფში წყალი გროვდებოდა. ისეთი ცივი წყალია, პროსტო წარმოუდგენლად ცივი წყალია. ნიძლას ვდებდით ბავშვობაში და სამი წუთი ეგ ვერ გააჩერებდი ხელს შიგ რა. ხელი მოგძვრებოდა, ისეთი ცივი იყო. რასი თქმა მინდა კიდევ? აი ეს თვითონ ეს ხე ეს როფი რაც არის. ეს არის თურქი მესხების დროინდელი. ხო და აი გვერდები აღარ აქვს, უნდა ძირი დარჩა. მაგრამ სახსოვრად მაინც არ კიდებენ ხელს, რო მაინც ლამის ეხლა მალე 100 წელი გახდება რაც ჩვენი წინაპრები აქ არიან და მანამდე კიდევ როდინდელია ერთმანეთის. ასე არ არის ემზო? კი. ელპიკა როგორ მოგწონს აქაურობა? მე ძალიან ბავშვებო როგორ ახართ ბავშვებო? მოგეწონათ წყალი? კი. ასე წყალი ოქონე ზედოში მაცივარში შეინახავდით წყალს? კი. მაცივარი ასე არ აცივებს. მაცივარი აღარ მერე. მაცივარი ასე არ აცივებს. მაცივარი აღარ თვი მერე. არის ახლა იქეთი ადგილი, აქანა კიდო. ქვევით, ყინული არის კლდეში ასე. კიდო არის ქვევით, ალმაისური. ეს ისეთ რაღაცებს იტყვის ბიჭო რომ არის რა მაცივარი არ გაიგია მტერია შენე? არის ბიჭო. ყინულია კაცო. ყინულია, ხო. მაცივარს ეძახიან რა და ეხლა ისეთი ცივი ადგილი იქნება თუ არა ყინული კი არ იქნება. აქ ქალაქში ცივია. ეგ არის უკვდამა. იყო და არის კიდო ამ დროთა არის.